Sagam și dobisa, dreptul orice batia, dar ustau ioriz gami se terșia, cadat se ma sporta, emiro, ma sa carmo gidgent, tbilisi oriatas, hutmetis, sa organizație comiteti. Ce întrebăm delegații mă urină atât să cânșet geba, pirul nostru și zâlos nobis, și să se buisa ubrept, dar mă gândit gând. Stum brept, să cartul zâlos sunt aeronul ne gundi, stau arim sunteli. Gheorghe Asanidze, zâlos sunt aeronul ne crebis aeroi Irakli Turmanidze. Dima duba, studia și muzda nebisatuis, uite sau per sau uite, nahoc ce sunt aeronul zâde bulie abortași. Varcișii da șergi breba simzime, bisat să vașiți nobilia ca sobriobis istorie, sudzule si periodidan. Egiptașii uplistul Bakhti s-a călătorit la mașina Aramocina Kedlis, Phatroba, Romazet, Gamus, Ahulia, Simzim, Bisat, Evași, Moaspare, Zesami, Mamakaci. Zvelma Berzne, Bazalos, Nobas, organizabuli forma de sistematuri Hasiati, Mistes. Șua sa ucune, Evași, Simzim, Bisat, Evași, Ziritadat, Čaris, Kasta, Pizikuli, Momzade, Bistui, Sihenebden. Metromete sa ucune, Danzalos, Nobis, Mimart, Interesim, Koetrad, Gaizarda, Sporti, Sam Saheubis, popularizarea și Gansa, Kutrebulitului, Miudus, Italia, Pelice, Napolis. Mandidi Gaulina, Muachtina, profesorul lui Usati, Lazaroman, Mats, Gamu, Iguna, Sportul, Iarahi, Štangis, Inamor. Როგორც სპორტის სახეობა ძალოსნობა საბოლოოდ 19 საუკუნის მეორე ნახევარში ჩამოყალიბდა. თანამედროვე ტიპის შტანგაც ამ დროს გამოიგონეს. საფრანგეთში პროფესორ დესბონეს იდეის საფუძველზე ის დაამზადა პელიტიერ მონიემ. Ძალოსანთა პირველი ასოციაცია დაფუძნდა გერმანიაში 1880 წელს. ძალოსნობაში ევროპის პირველი ჩემპიონატი კი 1886 წელს როტერდამში ჩატარდა. Pirul sportis am sahaeuba și continentis, pirul oba sahartul lui Masmith Labs. Europis campionatis gamar toze oficialul, riganat hadis sahartul lui Zalosnovis Federațiam Oriata Stormetzels Gagita. Sabolo, gadat toate lebaki Europis Zalosnovis Federației sa amasrule bel masapcium talinși gamartul Europis ahogazul campionat zemigo. Europis campionatis tu sahartul lui Snagra bisagange burejim și emzadeba. Uricui arat cartul, Zalosnovi Gheorghe Asanidze, Hanzvane lobi dușe ce im opebian da acti urm zadebas gadian. Nakrebis xelamdvanelobas miachnia rom eronuli gundi Evropis chempionats optimalur formashi da uzvielesi shemadgenobit chevteba. Fakturat karsari mondgari, amitom samzadisi uke chven ara ama tsels davitsqet uke gasuli tsels saministros tkhoe damatebit tanxebi gamoeqo ro vinaidan ar mosotariqo nakrebis tsqeta sakmis shekrebashi, rasats sagebit meutqeda da uke dekembershi davitsqet samzadisi. Fakturat nakrebshi aris is qela dziritadi sportsmeni romelits emzadeba Evropis chempionatis. Ruva cât se mișcă pe Europa, unatul eu băs, da, se ve guacsa pirolișen chiar, odisat calbatoni bici mișcă, ben ori calbatoni mișcă, unatul eu băs, picro pres, încă magarco uli propaganda, zălos nu mișcă, de ati magarco uli de popularizare. Ormuzda 18 kilogram, zonit categoria și ias pare zepsera minșa milișuli. Sportsmen smiașni arom Europis campionatis, mas mizloba cartul zălos nu bici tuis, damete bici stimulia. Samuzda 17 kilogram, zonit categoria și sau câte soșe de ghișoane bas, Gheorghe Lomtadze și ețteba. Tu li ikneba, că emoții n-au dat zilele biarian, magram ciuen, ciuen zalep, s-ar da ușurep, da? Da, uiți, gau, mat, tratra, nu uiți nimeni deps. Da, da, uiți. Da, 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 Europa campionate, să cartul și otar de băda. Ovel Twiz, Moemza de Coela, a crezut Moemza de Bulia, ro, ragat să. Și de ghi, maciunat să cartul ăsta, o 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 să Doping testis ce-a grăbit, dar orice le-am disqualificat, să-i dăm o lipă auzi, și am de gheronul Gunz David Gogia da Ugruda. Oficialul a disqualificația s-a dat europirul lui Bizdas, care am de reamde nimic drita dregaua. Și s-a bamisat sportsmenii neacrebi s-a dat european în tot dușe ce impo pe bada campionatului istuis, ce e un regim și emza de ba. Orice le-am disqualificat de când ce uer pe hrana acrebi, ta uiți că s-a de ba. E veli, ce treba are este dușe ce el, ratcum unde am ce averte, ele n-ai rice si s-a dat cotexis mihedvit, s-a dat și o federație și are ca examenii. Ჩავერთე იქნება შემოწმება დოპინგის კვლევას და რაც შეეხება ევროპას დაახლოებით თბილისში აპრილში მანამდე ვეცდები მაქსიმალურად ვივარჯიშო იმხელა ის არის ჩემში დანთებული ცეცხლი რომ ამ ორ წელში რაც გავაცდინე ოქროს მედლისთვის ვიბრძოლებ
5 კილოგრამ წონით კატეგორიაში არ არის გამორიცხული ოქროს მედლებისთვის ერთბაშად სამმა ქართველმა ძალოსანმა იბრძოლოს. დავით გოგიას გარდა აღნიშნულ წონაში გია მაჭავარიანი და ეროვნული გუნდის ლიდერი ირაკლი თურმანიძეც იასპარეზებენ. საქართველოს ტარდება ევროპის ჩემპიონატი, ეს პირველი პრეცედენტია, რომელიც ძალოსნობა ჩვენ სპორტის სახეობაში, ჩვენთვის ბიჭებისთვის ერთი ორი საპასუხისგებლო საქმე, რადგან ჩვენ ქვეყანაში ტარდება და ვცდილობთ ყველანი საუკეთესო ფორმაში ვიყოთ, მაგრამ ახლა თუ შედეგებზე გავარდით, რა თქმა უნდა, მომავლები ჩვენებს, ცოტა ეს სპორტის სახეობა ტრავმებით არის. Da, ვცდილობთ რომ საუკეთესო შედეგები ვაჩვენოთ და ჩვენი ქვეყანა ვასახლოთ. Europis 2015 წლის ჩემპიონატი ძალოსნობაში 11-18 აპრილს გამართება. Prestigious turnis Tbilisi Sportis sasakhleo masmitrebs. Შეგახსენებთ კიდევ ერთხელ ჩვენს ნომრებს, ძალოსნობთა ეროვნული ნაკრების მთავარი მწვრთნელი გიორგი ასანიძე და ნაკრების წევრი ერთ-ერთი ლიდერი ირაკლი თურმანიძე, რომელმაც მსოფლიო ჩემპიონატზე საუკეთესო შედეგი აჩვენა, 6 ადგილი დაიკავა მან. Დიდი მადლობა სტუდიაში მოგზანებისათვის. Pirul ăștia atunci când Europa campionat, romul este cea mai mare tebada, dar în timpul pasocului zgâbloba, ramdeni ada niște lovani, am tu niște gamartua, zogată popularizării este struiește, dar am niște lovani care ba, păcătuia să așa tar debada, rogor mă zădebit, pentru Georgi. Ok, salut mivit, Hansli, pauză și îndeg, moment să se așeze la gamosul de care este sorit, îmi cutrit răz. Dieh. Ava uite, cum se mai tăcere, sportul îmi cutrit, am însus. Adlobo Colaion Damian Sulis doba gamomiçqada, ra cheheba Evropis chempionats mogexeneba daiqo agnishnili, zali sul samtveshi ganimarteba sakartveloshi kontinentshi chempionati, miuxedavat im problemebisa romelits uamravi arsebovda chvens tsardgenasan dakavshirebit, qola problema iqo gadalakhuli da didma avtoritetma ratkmaunda am shemtkhovashi kakhis imokvida sored amis gadatsqetashi, tuntsa arna daugargot disamagi romelits manamde baton David Bejueshvilis kona, naidan mangan განაცხადის სწორედ მან გააკეთა ის პირველადი თანხები საწეროსი, როდესაც ხდება ამ ჩემპიონატის ჩატარება არის გადასახდელი და იყო მოგვარებული. დღევანდელ დღეს მინდა აღვნიშნო, რომ სწორედ მართლაც ძალიან ანთებულია ყველა ის ადამიანი, ვინც ჩართულია ამ საქმიანობაში. დღეს ჩვენ ჰქონდა პრესკონფერენცია, სადაც ესწრებოდა სპორტის სამინისტროს ხელმძღვანელი ბატონი ლევანი, ოლიმპიური კომიტეტის ხელმძღვანელობა, ქალაქის მერია, ფედერაცია, ის საორგანიზაციო კომიტეტი, რომელიც ჩართულია უკვე სამი თვეა და აქტიურად აწარმოებს მოლაპარაკებას ყველა იმ ორგანიზაციასთან, რომ იყოს ის სტანდარტები დაცული, რაც აუცილებელია, ვინაიდან ჩვენ უკვე ორი კომისია გვყავდა, მესამე კომისია სულ რაღაც ორ კვირაში დაახლოებით ჩამოვა და უნდა. ანუ საკმაოდ ინტენსიურად აკონტროლებენ, ასე ვთქვათ. კი, აქ არის ისი იყო პირველად დაფინანსების წყარო, რომელიც შედარებით ნაკლები იყო, თუმცა ახლა მას შემდეგ გაიზარდა, მაგრამ გაგებით შეხვდა სამინისტრო ამ კოლაფერს, ვინაიდან იქ არის ის აუცილებელი კრიტერიუმი, რაც მოთხოვნა საერთაშორისო ფედერაციის და ფიქრობ, რომ ჩვენ უნდა ჩავატაროთ ისეთი ევროპის ჩემპიონატი, რომელიც მართლაც ამ ისტორიის მანძილზე არსად არც ერთ ქვეყანაში არ ყოფილა და ამის რეალური შანსი გვაქვს და არიან სპონსორი კუთხითაც გამოხატეს ინტერესი ადამიანებმა, თუმცა ყველაფერი დამოკიდებულია იმ შედეგებზე, რომელიც უნდა აჩვენოს ჩვენ სპორტსმენებმა, რომ გულშემატკივარი უფრო გახარებული შეხვდეს ამ მართლაც უნივერსალურ ღონისძიებას. ვიდრე ირაკლისთან გადავალ უშუალოდ სპორტულ, ანუ რა ხდება ნაკრებში და ასე შემდეგ, როგორ მზადდებით 2014 წლის საკმაოდ დიდი ხანია პრეზიდენტი არ არის, ხო, ფედერაციაში. ეს ხო არ უშლის ხელს ზოგადად ფედერაციის მუშაობას ამ ეტაპზე და არჩევნებზეც გითხარით, გადაიწია, ვიცით და კანდიდატურებიც ვიცით მამუკატუსკაძე და იგივე კახიაშვილი, ხო? რა თქმა უნდა, იმ არეულობამ, რომელიც ფედერაციაში იყო განპირობებული, ეს არ არის ერთი დღის პრობლემა, გარკვეული ხანია ეს პრობლემები და არის ჩვენ წინაშე, თუმცა მე ვფიქრობ, რომ ეს გადაწყვეტილება, რომელიც იყო მიღებული 21 იანვარს აღმასკომზე, იყო ყველაზე კარგი გამოსავალი, ვინაიდან პირველ რიგში უნდა გასწორდეს ყველა ის ნიუანსი, რომელიც დებულების შიგნით ხარვეზებს წარმოადგენდა. ჩვენთან რამოდენიმე ფედერაცია, რამოდენიმე ჯერ შეიცვალა ფედერაციის ხელმძღვანელობა და ყოველთვის იწოდა ეს დებულებებში რაღაც განსაკუთრებულ ცვლილებებს, რომელიც ამ შემთხვევაში ძალიან მნიშვნელოვანი შეცდომა იყო დაშვებული. მე ესე ვიტყოდი, ის უნდა გასწორდეს ყველაფერი, მიეცეს თუნდაც ყველა კანდიდატს იმის საშუალება, რომ თავიანთი პრობლემები წარადგინონ და მე ვფიქრობ, საერთო ჯამში უშლის ხელს, სწორედ სპორტსმენებს უშლის პირველ რიგში ასეთი არეულობა ფედერაციის შიგნით, მაგრამ არ უნდა დაგვავიწყოს, რომ ჩვენ გვერდზე არის კახი კახიაშვილი ოლიმპიური ჩემპიონი. მივესალმები ყველა იმ ადამიანს, ვინც ფედერაციის შიგნით ჩართულობას გამოთქვამს და მზად არის ყველა ადამიანისთვის, ეს უნდა იყოს უღონ მართლაც გურწყვილი თანამშრომლობა ფედერაციასთან. ამიტომ მე ვფიქრობ, კარგი გამოსავალი იყო, რაც შეეხება ამ ცვლილებებს, ეს დამოკიდებული იყო სწორედ იმ ბატონი დავითის გადადგომის შემდეგ შეიცვალა ერთხელ ხელმძღვანელობა, შეიცვალა მეორე, ახლა კიდევ ეს გადატანა მოხდა.
Magram ete arunda dagoviçqulis rom rats arunda moxtes qvela peri gasaketelebi im sportsmenebis im tsurtnelebis im federatsiis tsevrebis arom federatsia iqos zarmatebuli da khalkva es tunda tsesuleba miigos dadebit. Nu tan kakhiashvili asrubs ekhla movaleobas kho da nu gavis ekhla tsinas archeno platformistsvas kargi ikneba albat mistvis da kargi ero survilits aks imtoro iqo periodi rotsa es ver chamodioda da chven Mainda mai ușualot eu găcte da curat trebuie să stau. Iese cu altul cu contactele da se schimbă. No, eșar ați heba Iraklis Almatish da sunt la sopriu campionatii. Da, avis rugurși a pasiv dite, rugurși a jamie dite am gamosul zogadat. Gamosulit așflând de rugurți exceuli sopriu campionatii de dihar dite pasiv gevloa imi doar aramet piradi exceu ecula unda și jamdesta. Ძალიან დიდი პასუხისგებლობა გაქვს და ასე ბოლო გამოსვლა ჩემზე იყო დამოკიდებული, აქედან რო წავედი ცოტა ტრავმები იყო, მიუხედავად ამისა რომ გიორგი ასანიძე თავისი ტრავმების გამოცდილებით გვერდზე გვედგა, ჩემპიონია მეგობრნი. ხო, აი გვეუბნებოდა და ამის შედეგად ღმერთის წყალობით ნორმალურად გამოვიდი, რომ ვთქვა კარგად, მაგრამ გუნდისთვის საკმაოდ ქულა მოვიტანე და რა ვიცი Ai trauma să răcești ce va, cum când axeni să o sănătate, cum tu să trauma de trauma toți sportii de așa cum ai Ra, rai reabilitație, tu că să mergi cine cu tine trauma cum are eu bam. Rad cum am da, cu la sporti profesionali sporti, magali mirtevi sporti, cu la trauma reabili act. Nu gamu, nu gădau xata atunci să nu am. Xata o trogor, iti trogor, ai xoxo, magaz vam bobzustat. Vizualurat, cu adevărat este tii, se gamu i curem. Am xelat sănătate, sunt să se vede adamieni. Ce e ce de usulos agans da, zalean didrau de nebit. Aseulubit kilogram kinas. Tan shejibri ari gvirgvini da maialde tsira uzghis ekhat khvezze uket aranga. Ratkma unda me arshemili ara ugnishro is damokidebulo ro unis 2015 tsilis dasatskesve gamokhada chveni sportuli meditsinis asotsiatsiam. Chven kona saubari baton zoravtan tu rogor sheileboda sportsmenebs ara marto zalosnebs ara met sva sakheubis sportsmenebs uzrunoqopa ima utsilebeli preparatebit romelits dashvebulia saertashorso federatsiis mina. Iar Sori de Ahlahan se oramodinim edvisin, muahtin am asociat și moi dana, iscoe buridana matevi, strave bistui sau cilebeli saciro medicamente vi, dar mă martat sa amache oare mitrum, ertel la samu damut, covârșind cu așa precedent de alian cardia, dar iscoe am cutit zrunoda, titk mizoritis maragi, uke am asociat am gadmi obse, batoni zuravis, hemzvanelovit, mă picrobrosor, da se damu câte buleva unda. Am să-ți dau un exemplu, în șeful lui, tundat toping, tam imate bași în zona, da, sunt șemne gromili, zalean, care prevenția, s-o redam cu trei strună, dar mi-e picru, vrei să auzi lebelia, imitam rom, sportul nostru, tebat, ormoți, ormoți, da, huti, ormoți, da, toni, soarti, și crebis, ganul, va și lebe, sa se des raunde, nimia se ultona, sa mi-dom, atunci se auzi lebelia, ce sunt zalean și tanam și lungul, cu rogut, zghitharit, patun zurab, tana se vei, tati și lis clinica asta, se vei, aversis clinica asta, romel, tanți, că contract Robert Tanas Kelchekul Levitari Olimpiuri Comitet de Sport și Saministru, Picrogrum, țin idgmeva, n-a bijevit, tu ce-i zarar, s-a cumulat scola, am cardat, uite, nu e Picrogrum, alternativuri, reabilitații centre, una și ikno zalian beuri, mi se tisro, cu el at pili și vermă, e Hristos. Mă scoda pe care și... Tana brat bzoala, tam cum ai nevoie să o sepți, tot alir tuliare, am așteptat să ai dat albat. Bune brivia, bune brivia, rodesat, ce am găsit sau bari, se tradiție, cu care ne dați dat olimpiur campioni, pe coel olimpiur, tam așteptat să arăi erti, cu noi am itom, ce ni mobilizați una gava, că tot timp resurse, razgau cu cine da, a când gau un dinar, mi-e picrobrom, ce și arsebus, sora, disa da mi-a nevoie, sportsmeni, romul, dar ce uzli amis, tam tot ceva, Coala liderul, eric neva bune brivia, ce sportul ne bivat, cu înscarcă cu ulțile. Cum să concurenția unde ai fost? Concurenția, n-am dilat tic neva, magram, coil de sic neva, gamuci de baise, tia damieni, sa cartulej romelic, am plagmal, am drușas gaitans, da, sa hilevsk ca canaz, da, mi se argi precedente de vigoac, ce între nehla, practic urat, hutie cu sportsmenia, vizet ce este vac, argi momoval, argi momoval de picre. Da, i se vire clistem de gata, uite, eu caru gau i hedot, cu înscarcă gaz da hart, principiul și magram, ai taoba, cu atât, bașe, biram, da, practic urat, are în chartul ebi. Când tu uziarul te-am gămosit ulei, băsta asta și ce doamne, dacă tu erai mult alt, ce obolești, cu atunci ai zălosani găhte și ulei. Activele bie arian, băbșe bie dădian, mă rog, cu alăzit sudi, sarisod, sota probleme bie raionepși, tarbazepși, desat, meki, nakrepși, oriatas, roași, batoni, Gheorghis, tamai, romi, tharot, am mogit, pe lulat, mă gândit, tot am mogit, până da, mogtit. Rotul raionului Brundebi, Kijau, Dimitri Magalitru, Irakli Turmanidze, Miahtia, Tușeci, Vardișovsta, Arian Zambeuri, Halgazdova, Modis, Magram, Sudi Pirobebi, Rotul Dușiar, Aris Romi, Vozan, Civi Darba, Zicat, Pova, Mizgamo, Eurikargeva.
ახლა გამახსენდა ის სიუჟეტიც ქონდა გაკეთებული წლების წინ, როცა პატარა ოთახში ერთის ნავთქურა რო იდგა და გადიოდნენ, ერთი შედიოდა ვერჩებდა გამოვიდოდა. იგავი ოთახი რო ქონდა, კი? ხო, ოთახი პატარა ოთახი იყო, გაცი კვადრატაში ვერ გეტყვით, მაგრამ ძალიან მას არ დაეტეოდა მაგათ. 24 კვადრატული. ხო, ეს დრო მახსოვს, კი, და Bara ședegebi, ცოტა ეს არის, ეს არ არის ხაზგასასმელი, მაგრამ ședegebi იყო. Მაინც. Ასე რომ კარგი პირობები და ეხა იმის მერე ძალიან წინ არის წასული, რა თქმა უნდა, ყველაფერი. Თუმცა ალბათ მეტია საჭირო, როგორც ვირყნი თქვა, რეგიონებსაც ალბათ მეტი ყურადღება უნდა დაუთმოს. ევროპის ჩემპიონატის სწორედ კითხვაშიც იყო თქვენ შენახსენები, მოგცემს ძალიან კარგ უნიკალურ შანსს რომ ინფრასტრუქტურული კუთხით მოამაგრაგოთ რაიონები, მოგეხსენებათ დაახლოებით 80 ერთეული ღერძი იქნება ძალოსნებისა თავისრული კომპლექტაციით ეს დაახლოებით Am etapze, ecopa im, dar bazem să dați guacus realulate centre. Am etom, picrobres, șeuțcop, schel, zalengan, tarebas, magram, zalem, tho, am dulat de ai, coela, radgilul, hepsgan, municipalitate, strom, zalus, rom, rom, raion, și tați aris, ce-i certili. N-am dulat armatebul raion, e chidan modis, ședegebi, aris, scoada scoasa, covruși, gupevși, Europii s-a dat suplu campionatul. Armatebi, a când am dinam, mi-a picat propriu prometa cea de municipalitate, mi-a dat, coela sa am federația, am samis, am dilat vergat sute, da, am mis resurse, am dilat gaci, ne-a ce mi-a dat ogni șnur, sa megrilo și unicaluri, scola arse, vă zdai, smis, da, garga, rane, tar și izleva, da, au gar cu uli probleme, da, tot, sa televizor, că de vedem, care da uciron, am dat minus, sa se via, ce arăși, sa ce arăși, cu taie și tpiliși, sa resist, zilita de centre, biromil, stați smușaus. Atunci când ai tăiat, mătai echlat scaltupo, hașuri, dar am odihnit mesca raione, vii tunța, când ai vizat. Am etapze, s-a dat zgoc modi, ima da meniu stotro, ca gonul vitoros, picrop de Europis campionat, cargi sa șole bai knebaro, sul, tamu când ai bulu vașei țolos, absolut durat, oila raione sunt mierte bașei, tot picrop de ese sore de aprilie, ce ne inițiativa Federației și tot s-a trebuit să mohteba, ram odihnit me raione sa hali se bada, sportul de arvaze vișecune. Ho, tan gwaxsos kho gamoslebi tkeni Kakhiashvilis ase shemde miqsevebi gwak potentsiali didia sakmaot da tan ekh regionebze ro laparakot ekh arari kho dasamali ro ik upro fizikurat jamteli taloba da bashvebi arian vidre deda khalatshi ekh magas magaze kamati memgoni arzgirs ima randomnatsats es arno iko satsherzainus ara gaachnia darbazi no es aris tkona gargul darbazi ik skolis shenobashi viqavit shemdeg ai skolam daibruna anu agar shegvishva ეხლა ანუ რამდენადაც მტკნეული არ უნდა იყოს უხდებათ ფარდულში ვარჯიში ამ ბიჭებს როდესაც ანუ მეღაც მოვყევი ის კი ბატონო კი ბატონო და არ უნდა გავიწყოს რომ ჩვენ საჩხერეში ბეზდება ძალიან უნიკალური მართლაც მოვლენა არა მარტო ქართული რეალობაში სპორტის რეალობაში მსოფლიო რეალობაში და აქედან გამომდინარე მე ვფიქრობ რომ რაიონს უნდა შეეწყოს ხელი როდესაც ძირდადი შევსება მოდის სწორედ აჭარიდან საჩხერიდან ქუთაისიდან ზუგდიდან Da, bolo kitkhvas dagisot, rogor ezadebit, grafiki ra gokht da gegmis mikhvet, rogor midiort Evropis chempionatiske. Madloba upals, rom etapze sportsmenebi miukhedavot patara tramvebisa zalyan kargat chaerten varjishi. Iambidan tebervil shoris khodan chven gvekneba soreda es shemat shegueebiti varjishebi, romelits ratkmauna garkoulzlat moitkhos sva etapze gadaslas. Kide ori kvira chven micent am fizikuri momzadebis kutkhes mishvilobas da shemde gadavart im klassikur varjishebze, romelits Evropis chempionatze una shedigze gaviqonos. Me pikrop rom ikne gvekneba garkouli shansebi vipikrot მედლებისთვის ეს არის. ხო, აი, სიუჟეტ ძალიან ოპტიმისტური იყო. ეს არის თურმანიძის სწორი კატეგორიაში, მართალია, ძლიერი კონკურენტი ყავს, მაგრამ ნამდვილად აქვს კარგი შანსი ასევე გოგიასთან, დათო გოგიას წონაში მას შეუძლია მაღალი ხარისხის მედლისთვის ბრძოლა, ნახოთ როგორ წარიმართება, ვინაიდან ეს ორი წელი მაინც თავის თახს ასვას, როდესაც ჩემ თავზევა გამოცდილი სწორედ თუ პიცანაგზე დაბრუნება რამდენად რთულია, ასევე შამილიშვილს აქვს გარკვეული შანსები თუ მას გამოიყვანთ 56 წელი კატეგორიაში, მაგრამ მე ვფიქრობ რომ ორი მედალიზე რეალური შანსი გაგვაჩინა, ეს იქნება ძალიან კარგი ჩვენ. Ანუ შეიძლება ჩვენთან ჩემპიონი თუ არა პრიზიორი. კი, რა თქმა უნდა. მე არ მინდა დავივიწყო ალბათ იგივე გია მაჭავარი, რომელიც ძალიან გამოცდილი სპორტსმენია, თუმცა ამ ტრავმამ, რომელიც მას აწუხებს, ამ ეტაპზე ვერ გვაძლევს იმ საშუალებას, რომ ღიათ ვთქვათ, რომ ის მედლის მოგზადება. წინ აქვს მსოფლიო ჩემპიონატი და მე ვფიქრობ, მსოფლიოს ის უკვე კარგად უნდა იყოს. ჩემზე უკეთიც თქვენ იმ მომენტში იქ რა მოხდება, კაცმა არის ის აი წამებში, როცა გადიხარ ფისანაგზე და შეიძლება ძალიან კარგი შედეგებით ტაქტიკა, ფენები რა ტაქტიკას დაგეკმავენ და ასე შემდეგ. აქ ნიუანსები, ეს არ არის მარტო მიდი აწია, როგორც ზოგს გონია ალბათ, მთელი ტაქტიკური ბრძოლა, როგორც ფეხბურთში და სხვა სათამაშო სახეობებში. კარგი, ძალიან დიდი მადლობა სტუდიაში მოგზანებისათვის.
წარმატებებს გისურვებთ მზადების პროცესში და ევროპის ჩემპიონატზე, რა თქმა უნდა. Ჩვენ გადაცემის მეორე ნაწილში წყალბურთის შესახებ ვისაუბრებთ. Საქართველოს ნაკრები ევროპის ჩემპიონატის შეერჩევი ეტაპისთვის ემზადება და ამ კუთხით განიხილებოდა სწორედ გვახარიას თასის გათამაშება, რომელიც თბილისში დასრულდა. Ნუ სამწუხაროდ ჩვენმა გუნდმა წარმატებას ვერ მიაღწია, თუმცა ეს ტურნირი სწორად იყო გამოყენებული, როგორც ამას ამბობთ თავად გვეტყვიან ჩვენი სტუმრები. Დაგოდოთ. Prundevit, pe dapre teștiu că nu curăț Sport Times, da, rogurți cu itharit, scalburti și așa, hebi, sau ugret, bolut, slep și zalian, progres, dit progres, ganistis, ez sportul este saheuba, da, ce ne gândui, ce ne nakrebi, em zadeba, Europa Championate și zar ceuiet, apistis, da, guahari este asi gata, mașeba, si cu aseve, ca în cotnili, storet, ganihile, bota, rogurți, zadeba, ajam, campionat, istis, nahot, si ujete, da, și ne gândui, stum repta, erta, da, prundevit, studiești. Საქართველოს ნაკრებმა გვახარიას თაზე ასპარეზობა გამარჯვების გარეშე დაასრულა. Პირველი შეხვედრა იოვან პოპოვიჩის მომზადებულმა ნაკრებმა თურქეთთან ჩაატარა და დაძაბულ ორთაბრძოლაში 12-9 დამარცხდა. Ამ შეხვედრაში ყველაზე თვალსაჩინო გახდა ნაკრების დანაკლისი. Გუნდს 4 ლეგიონერი და ტრავმების გამო ბაღათურია და რურუა აკლდა. ჩვენთვის მოსამზადებელი თამაშია, ჩვენ რამოდენიმე მოთამაშე გვაკლია. 6 მოთამაშე გვაკლია, ზოგს ტრავმა აქვს, ზოგს კლუბებში აქვს თამაში და ვერ მოახერხეს შემოსვლა. Რაც თავარია კვალიფიკაციაზე დაგვემატებიან და რაც თავარია იქ გავიმარჯვებთ და სამი თამაში გვაქვს, სამიდან მინიმუმ ორში უნდა გავიმარჯვოთ. Და რა თქმა უნდა სლოვაკეთია მთავარი თამაში და სლოვაკეთანაც ვაპირებ გამარჯვებას. Ყაზახეთთან შეხვედრაში უპირატესობას თითქმის მთელი მატჩის განმავლობაში სტუმრები ფლობდნენ, თუმცა მატჩის გადარჩენის შანსს საქართველოს ნაკრები ბოლო წუთებამდე ინარჩუნებდა. სტუმრები ძირითადად ერთი ან ორი ქულით იყვნენ წინ. მასპინძელთა მოტივაცია საკმაოდ მაღალი იყო, თუმცა მხოლოდ მოტივაცია საკმარისი არ აღმოჩნდა წარმატების მისაღწევად. Საბოლოოდ შეხვედრა 16-14 ყაზახთა სასარგებლოდ დასრულდა. ახალგაზრდებმა ერთად დიდი გამოსვლა მიიღეს, უმეტეს ნაწილად ახალგაზრდებმა ითამაშეს. Albat este cu gatul, imi se nova drone să sună și aici valos, mai este contingent, da. Acum că zbam unde și aici valos, este zvelit aubar, am elit, trebuie să nacrep și el. Dar de bine, ce au fost, am turist la Guarta, ce am elit, sami, motamașe, te tot scoile, bi, vaga turia, scoile, helia, natke, ne dați, gatele bi, gaga, ce am elit, tamașe, mai ram. Im și am adăugat, zați, ca uite, am venit, ar fi și de ghid. Მესამე შეხვედრაში კი ყველაზე უკეთ გამოჩნდა, რომ გადახალისებული შემადგენლობით მოასპარეზე საქართველოს ნაკრები მსოფლიო საწყალბურთო ელიტის წარმომადგენელ რუსეთთან უძლური იყო. Საბოლოოდ ეს ანგარიში წაიზახა 19-10 რუსების სასარგებლოდ. Პირველი ექვსეულიდან 5 კაცი გვაკლდა დღეს და შანსი მიეცათ ახალგაზრდა წყალბურთელებს, რომელსაც ჩვენურად გაართვეს და ვიღაცა მოეჩვენოს, რომ ეხა წავაგეთ ეს თამაშები, მაგრამ მინდა გითხრათ, რომ ეს გუნდები იგივე ყაზახსტანი, აზიის ჩემპიონია რუსეთი. Თანაბრად ეთამაშება მსოფლიოს წამყვან გუნდებს და ეს შედეგი არ შეიძლება დაუკმაყოფილება ჩაითვალოს. Ჩვენ ვიცოდით აქ რომ ამ ტურნირზე რომ ძალიან ახალგაზრდა შემადგენლობით ვიყავით და ვერ დავიკავებით დაუშვათ პირველ და მეორე ადგილს, მაგრამ ვიბრძოლეთ ყველა თამაში. მოხარული ვარ რომ საქმეში ბევრი ახალგაზრდა ქართველი წყალბურთელი გამოუცადე. მსგავსი ტურნირების დატვირთვაც სწორედ ამაშია. Ახლა ფორსირებულად გავაგრძელებთ მზადება სეზონის მთავარი ტურნირისთვის. თებერვლის ბოლოს ჩვენ უკვე ფორმის პიკში უნდა ვიყოთ. Ტრავმირებულ ქართველ წყალბურთელებს ლეგიონერებიც დაემატებიან და გარწმუნებთ რომ თებერვალში თქვენ აბსოლუტურად განსხვავებულ გუნდს იხილავთ. Მიუხედავად ამისა, ძალიან კმაყოფილი ვარ რომ ნაკრების შემადგენლობაში ნიჭიერი ახალგაზრდები გამოვცადე. Ტურნირის დელეგატად საერთაშორისო წყალბურთის ფედერაციამ ერთ-ერთი საუკეთესო მსაჯი დრაგან რაიუში მიავლინა, რომელმაც ტურნირს უმაღლესი შეფასება მისცა. This is a very interesting tournament. Ტურნირი უმაღლეს დონეზე იყო ორგანიზებული. Საკმაოდ მაღალი დონის გუნდები ასპარეზობდნენ, რაც მას კიდევ უფრო დიდ ინტერესს მატებდა. საქართველოს ახალგაზრდული შემადგენლობით ასპარეზობდა და მიუხედავად ამისა, მის საკომაგოდ უამრავი გულშემატკივარი დადიოდა, რაც უდაოდ პოზიტიური მომენტია. Სურს წარმატებები უსურვოთ თქვენს ნაკრებს თებერვალში, როდესაც თბილისი უკვე ევროპის შესარჩევი ეტაპის მატჩებს უმასპინძლებს. ევროპის ჩემპიონატის შესარჩევი ეტაპზე საქართველოს ნაკრები A ჯგუფში მოხვდა, სადაც მეტოქეებად სლოვაკეთი, პორტუგალია და შვეიცარია ეყოლება. მატჩებს კი თებერვალში თბილისი უმასპინძლებს. Შესარჩევ ციკლში ნაკრებს საკვალიფიკაციო რაუნდის 8 საუკეთესო გუნდი კი ფინალურ ეტაპზე გავა, სადაც უკვე დაშვებულია გასული ევროპის ჩემპიონატის 8 მოწინავე ნაკრები. 2016 წლის ევროპის ჩემპიონატის ფინალური რაუნდი სერბეთის დედაქალაქ ბელგრადში გაიმართება.
Mașasec armogidne, ce ne gândim, stumreps, Vladimir Iselide, Sakartvelos, Khalburtelta, Gundis, Mtsurneli, da, Mihail Bagaturia, Romul Nakrebis, Ceuri, Romul Stravis, Gamu, Armiuge, Munacileba, Goharia Stasic, Gata Mașebaši, Vatronova, Tavic, Utkerit, Tavaget, Samuel Tamaši. Tumca, Vicitroves, Garnichilevam, Zadebis, Kutkita, Natkom, da, Mizgara, Tragedii, Šekna, Albat, Arzhirs. Tu ce ai făcut, Gerdele, și mai ai zgusit, că vrei să-ți ședec, ratcon, s-a dat guda să-ți scoate gahal. Trogur și apasă, de turnis, da, ai zgegma, cu atât, mi-a zis, tu ar imi să-ți gândi, da, trogur, turnize, ședecul e bine. Nu, ce ai nimizani, corom, ahal gazda, scalbur telebi, cu el, vins, perspectivul e, da, visi, imedic cu axurom, șem drum și un agarze, o stamă și nagrepsi, cu el, am oxadet, am isa șoleva, am oxazustat, am turnirma, garda am isa, ce ai uscoeli, scalbur telebi, nu le vins. Schiatoșcă clubeșii tămășoare, ica au câte clase rezultate tămășevi, să clubo campionatii, amitom magat gărișevi tămășt. Acte urat martot trebuie aici gorom, le stăvii supali gorda, amis gărda sub, ce niște galbutele bii tămășovnen, polo tămășii, ce am conda rusetis nagreptan, să dat ide, segi ormat galbutele ma veri tămășa, ruruam, da cu delianma, gărda amisă. Bagaturias titiak motehili. Da, nu atunci când ai studii, coșe de exe, atunci când ai gavle na imokmet, iconi, amanat, smagram. Sama gerut, cam bucat de tcoila, vinski se elevă doar, cam bucat. Da, e hla, ce ni medic Waxrom, es tamasebi, ca adgar, ugor, trianat gunt, se sebe, ima halgaz de psat, cam ustile bismi rebi spista, a ucile od zagot geba, europis, șesarcevi, turnivis, țin. Nu, ești șuidi, dar roa ich neba, ești teberul și ich neba, am auze, am avea auze, ești pirulituri. Dar imediat mă oxrom, da sa hulgeg meps, și eu asurle, se da voți cu aus. Tu ești, nu, dar tu le-ai hot, am așa hot, zgine, sportul e rusahar, dar roveți pe gemă, gen, mi-i hai dogorari, sa cum e dar odis da ești neba, ar ghis. Și asta ce este static neba, ești teberul, ești, ți-a hartul, e martul, imi doar pirulat momul, de se ce-mi proroța. Ar tămășov da, gândi tămășos, dar tu lisa cu rebelia. Magram vei da omate, vei masul. Martla, ce tot tro, anacrebi tămășov, de tămășem tăuvaș. Și doar o exi zirit hadis mă tămășe acolo, gunz. Capitanii acolo, da, gunz. Drumul să cel triozucas, hoedeli magam tot o tămășe, magam tot o vedec, ideu sami uțhoeli, romul. Nu, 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 Gamoi, gamoi, ce ne stau de race, e bai, ori situ, tu, tu, am și pirula chatar, da, am cels, ai seti magaldonis, es turniri. Acum de tu ce am odiod, ne, polonezi snagrebi, ucraini snagrebi, belarusi snagrebi, am de gorda, nu ce întu ugebi, ati burtit, zogi zahtaru, au zansus, da, ce am odiod, da, nu ati burtit. Ehla martla, pirula, mohta, ai seti, întu, roce ce am odiod, ruseti, roce ce am odiod, turketi, da, kazahi. Martla sami, Aziz campioni, Tiari Ruato, Gunci Shedista, Turketi, Othiceli, Zedizet, Europei campioni, Stamaș. Nu, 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 Gardul meu, cum șem de șiroță, șeu grevet, o am gândit, o să dau mărți. Dacă ideea o procin zaot, mere ce am acum te ispanenți, Italia, da, e pirul ultimatan sau get mare, e semi distin, sa cum sunt, e targam, e cu e gargau cerdebi, sa ați uitat cu emotul. Da, e Cisla, mizan mărțul da, mot fine, bi taba, zalian mișoni, e sport și zoga da, da, baton, e tauba. O, cu da sport și are homer, e ca alburci, o de bicem de tauba, pe burtul, am ochteba, rogor, ana, era alburci, am gumar, eu am hriu. Cere se ne hlahal gaz de biare, na birtu iar, era condor, mi-a zis, șem de gaige, ba gundi magra. Chartul a bovar, dișe biravici, bașo biram, de ne tapte ura, drogor, im gușo, si program, am omilit slebi, si davit, kad ga horse e leva. Mi-a picrop, drum, gala piramidis, e mi-a urat, e sahal gaz de bi, ugem zatarin, am agrep și tamașon, mi-a hedolo vașim, ca si mi-a ișuili, pitaze, Garda amisa, mamali taoba, seriozul at MZDB, au fost atramete, a nebis nagrebi, MZDB, Europis, campionat istuis, ehla, zahad zorși, ne fizicul MZDB, zahad circuit, seriozul at MZDB, ne spau și eu vidat, ce ansi, ca spui. Am rău de nubat, beurnia, beurnia, asar ce vii, asar ce vii, da, vas, roci de bag, ide, am bau și eu, beurnia, gliat, ai, ghive, Ceahaia, magalita, tamășul, suseții,
იქ სერიოზულ გუნდებთან უწევს თამაში და გამოცდილებასაც იძენს, მაგრამ კიდე ჭირდება მის თამაშს დახვეწა. Levan Chekhvinidze არის ვოიოდინაში, სერბეთში მემაგრებული, იქაც თამაშები აქვს სერიოზული და მოიმატა საგრძნობლად მომწონს მის თამაში. Ასევე არის რევა ჩომახიძის გუნდს ვეძახით 2000-იანების ბავშვების ნაკრებია, 30 ბავშვი ყავს და იქაც ხედავ პერსპექტიულ ბავშვებს, მაგრამ ამას წლები ჭირდება. 4-5 წელიწადი ჭირდება, რომ ის ბავშვები მოთამაშეებად ჩამოყალიბდეს. კარგი, მაშინ მეორე ცოტა მტკივნეულ თემაზე გადავიდე, წლები ჭირდება და შესაბამის ინფრასტრუქტურა ჭირდება. დეფიციტი რო არის აუზები საქართველოში ფაქტია. ხო, რამდენია? Რა ვიცი, სადაც შეგვიძლია. Ну, ერთი ყოფ ფაქტიურად, რომ ის არის. ერთი ხა, ხო, არის ბევრი, მაგრამ ვერ ვიტანებს დანარჩენს, იმიტომ რომ არა სტანდარტული აუზებია, ეხლა ქვირდებიან, რომ ზაფხულში გვექნება. ხო, ну, იქ დიროში შეიძლება, ეს ძალიან კარგი რაღაცაა. ეს დიდი დანამატი იქნება ჩვენთვის. და ის სკოლებში? არის სკოლა. ბაღში იყო აუზი, ერთი ბაღი ვიცი და აუდიტორიად გადააკეთეს. Ანუ არასწორი, არა, თვითონ რამდენი რა აუდიტორია უნდა გადააკეთო ბაღში, ცოტა პატარა აუზი გქა, ბავშვები სწავლობენ სურას ბაღში. Ну, ალბათ ეხა ეს ცოტა იქ არის, რა ქვია, სხვაგან მივდივართ, მაგრამ ну, არის ხო ევროპაში სკოლების უმეტესობა, სადაც აუზები აქვს, ქუჩაში აუზები აქვს, კორპუსებში აუზები აქვს და ასე შემდეგ. თითქმის ყველა ქალაქს, ყველა პატარა ქალაქს ჩერნოგორიაშიც, სერბეთშიც. А თქვა უნდა, ახლა კონგრესი აღარ ვლაპარაკობ. ხო. ვიყავით ერთად და ნახეთ ჩვენმა მინისტრმაც ნახა რამდენი აუზი არის მარტო ერთ მონაკვეთში. იმდენი აუზია რომ თელონგრეც ეყოფა. ეგ არის თავარი. არა დაქვირდა, დაქვირდა და გუკეთებს. გარდა ამისა იქ აი სერბეთში დამეთანხმება მიშიკო რომ ძალიან სერიოზული მუშაობა არის ბავშვებთან. Თითქმის ყველა სკოლას უზარმაზარი რეზერვი ყავს ამ ბავშვების, არის დისციპლინირებული ესეთი დალაგებული მუშაობა ამ ბავშვებთან. ზუსტად ისე როგორც საჭირო არის, პატარა ბურთებით, პატარა კარებებით აჩვევენ. აი გაგეხარდება რომ შეხედა, ყველა არის საწყობილი, ყველა ცურავს ნორმალურად. ჩვენთან ცურვა უჭირთ ბავშვებს, იმიტომ რომ საწყის ეტაპზე სწორ ცურვას არ ასწავლიან. Da, tu arăsorat și sau da, mere წლები ჭირდება იმის გამოსწორებას და უკვე გამძლეობა სიჩქარეც ძალიან გვიან უყალიბდება. Ანუ ის რომობე რო წყალბურთს ხანერ ცურავ და ტყილია. Ну ისავლო სწორი ცურვა და მერე უკვე პირველ რიგში სწორი ცურვა. Тор ისე ვერი ცურები. ბევრი ცურვა, სწორი ცურვა, რაც ამათ არ უყვართ. Да, ფეხებზე მუშაობა, ფეხები უნდა კონდეთ ძლიერი და ყველაფერი უნდა კონდეს მოკლედ. ძლიერი რო იმიტომ უყვართ ბატონო. რა თქმა უნდა. ჩვენ მიწეული არა მარტო, ისინი არიან მიწეული. მეუთხარი. მეუბნები ხოლმე, ისინი რომ ცურავენ ამდენს, იმიტომ თამაშობენ. არა, ჩვენ სხვა სავარტ მიწეული და გენაც არა ამას მეტკიცები. Ну, ყოველ შემთხვევაში, ჩვენი სერტიფიკები გვაქვს, რითაც კი, კონიერე ფონს გავდიოთ, რაღაცა მოფიქრებულობა და ასე შემდეგ. და ეროვნულ ჩემპიონატზე რა ხდება, თქვა, აი კლუბურ სისტემაზე არის მოსალოდნელი რომ წალბურთი საბოლოო ჯამში გადავიდეს და ცოტა ბევრი გუნდი იყოს, თქვა. დაფინანსების სისტემაზე ეს ყველაფერი არის დაფინანსებაზე. ნია. არა, თქვენ როგორ ფიქრობთ, კარგი იქნება კლუბური სტრუქტურა? კლუბურში ცდილობთ. რა თქმა უნდა, ეხლა ჩვენ რომ მოხვდით ევროპის შესარჩევზე და გავედით ფინალში, გაუკვირდათ უყელას რომ როგორ თამაშობთ თურში და ჩემპიონატი არა გაქვთ. მართლა არა გვაქვს ეხლა ჩვენი ჩემპიონატი არის სიმბოლური, იმიტომ რომ ორი კლუბი არის რომელიც ფინანსდება, დანარჩენი არის მოყვარულები ფაქტობრივად რომლებიც ადრე თამაშობდნენ, იკრიბებიან, ემზადებიან და თამაშობენ ამ ტურნირს, მაგრამ ეს დიდ შეღავათს არ გვაძლევს. აუცილებელია 4 კლუბი მაინც იყოს. აქ ჭირდება უკვე ფინანსები, აქ ხელმძღვანელობა უნდა დახმარება გაგვიწიო, ჩვენი ძალებით, ხა ფედერაცია ყველაფერს ცდილობს, მაგრამ უნდა იყოს სურვილი, რომ ხალხს უყვარდეს, ან მენეჯერს უყვარდეს, ან დამფინანსებელს უყვარდეს ეს კლუბი და განიცდიდეს მისაბავს, ცდილობდეს, რომ კაი მოთამაშეები მოიწვიოს, ამისთვის სახსრებია საჭირო. საკლუბო სისტემა რო იყოს, ხო, რაღაცა გასაგებია სერბეთი ეს კარ ქვეყნებში თამაში, მაგრამ რაღაც პერიოდში ჩამოხვალ და შენთან კლუბში ითამაშებ, ამასღაურებას გექნება და ბავშვებსაც შენ თვალწინ შენ გვერდით გაიზრდებიან. ალბათ ეს ყველაზე იდეალური ვარიანტია, რომელიც ჩვენ ახლა ძინა ერთი გამოსავალი ვნახეთ, ჩვენი პრეზიდენტი დავით რუროა იყო ჩამოსული ბელგრადში, შეხვდა სერბეთის ფედერაციის პრეზიდენტს წყალბურთში და დაიდო მემორანდუმი გაფორმდა იმის თაობაზე, რომ შეიძლება ჩვენ შემდეგ წლიდან მივიღოთ მონაწილეობა აი შიდა ჩემპიონატში, სერბეთის შიდა ჩემპიონატში. ნაკრებზე ლაპარაკი თუ? შეიძლება საკლუბოც იყოს, შეიძლება ნაკრებზე. პრინციპში რა მნიშვნელობა აქვს? გვინც ითამაშოს ყველასთვის ძალიან კარგი. თაობებზეც მოველაპარაკეთ, აი 98-იანები, 2000-იანები, რომ რო ჩამოყალიბდება ეს გუნდი, რომ იქ გაიაროს. Ну, სერბეთი არ არის ხელნა გასაშვები, ეგეთი ვარიანტები თუ არის ინდონეზია იქ. მე ესე იგი მაინც დიდ მნიშვნელობას ვაჭინ, ვარიჭებ იმას, რომ გუნდმა
ითამაშ გუნდებმა ითამაშოს სერიოზულ გუნდებთან, რომ სერიოზული გამოცდილება მიიღოს. ისე ვერ განვითარდები. ადრე ჩვენ გონდა რუსეთის ჩემპიონატში საბჭოთა კავშირის ჩემპიონატში უფლება და საშუალება რომ განვითარებულიყავით და იყო კიდევაც სხვა დონე იყო წყალბურთის თამაშის მაშინ. ბიჭები კი ძახიან მაშინელა თამაშობდნენ თო, მაგრამ ესე არ იყო ყველა. მე და რა მე მახსოვს დავდიოდი. მაშინ როგორც საჭირო იყო ისე თამაშობდნენ. აქ ჩამოდიოდნენ ლეგენდარული წყალბურთელები. აი ხაც მაკეთ მივდივართ მე უბრალოდ. მაგიტო ვიძახი რომ ეს რაც უფრო კაი გუნდები ჩამორი შეიძლება ამ ეტაპზე წავაგოთ, მაგრამ ლაგუნაზე სავსე იყო ხოლმე. Ანდაჭები შეიძლება რა და ნახულობდით ის უნგრელი იყო გედოვარი თუ არსები რაღაცა ლეგი აქამდე რა მოდიოდა ხო წინა თუ როგორ ამოდის ვიღაცა კრაოსო ქვიდან ხო ხო და კი არა და მაშინ ბუმი იყო მართლა რაღაცა მოდური იყო თითქოს აი წყალბურთი იყო ძალიან მოდური წარმოგიდგენთ რომ ამ გუნდებს შენ ეთამაშებოდით საქართველოს ნაკრები თანაბრად კი დიდი სხვაობით არ ვაგებდით ხო სიტყვაში კარგი თუ ახლა ეს გეგმები რა გაქვს ზადების პროცესში ეხლა დაგვჭა ჩვენ დაახლოებით 10 9 10 დღე ევროპის შესარჩევამდე ორი ვარიში გვექნება ყოველ დღე ფიზიკურიც ცურვაც ტაქტიკაც და ტაქტიკა გვექნება ყოველ დღე ну ალბათ აი ეს ტურნირი გამოგვადგა იმისათვის რომ კიდე გვენახა ჩვენი ხარვეზები ეხლა ვზივართ ვაანალიზებ რომ ტაქტიკური ვარიანტები უფრო დავხვეწოთ რომ ის შეცდომები აღმოხრათ რაც გქონდა თამაში დაგვემატება კიდე ის მოთამაშეები. ნუ იქ უკვე ხა ოპტიმალური უნდა იყოს ხო შემოდგენა. კი, მაგრამ ერთი პრობლემა გვაქვს მაინც აი ელეზი რომელსაც შვიდში აქვს თამაში სათუო გახდა ჩამოვა თუ არ ჩამოვა და ვნახოთ ჩვენ ვცდილობთ რომ 6-ში მაინც ჩამოვიყვანოთ გვინდა რომ 6-ში სლოვაკეთს ვეთამაშოთ რომ სლოვაკეთთან წარმატებას მივაღწიოთ. სასურველია ყოველ შემთხვევაში და ეს ორი თამაში აუცილებლად მოვიგოთ შვეიცარიასთან და პორტუგალიასთან. რომ შემდეგ პერსპექტივა გქონდეს. ალბათ ამ დასახულ მიზანს მივაღწევთ. ჩვენ ზღადაგჩინა ხარი დაგიჭიროთ თქვენს გვერდით თავართ ნამდვილად. სწრაფ გამოჯამრთელებას გვისურვებთ თქვენ ბაცემულო. თითქმის მეგონი მოერევით ადვილად. თავარი ჩვენთან თითია და ხელი. კი. კარგი, ძალიან მადლობა სტუდიაში მოგზაურობისთვის. წარმატებებს გვისურვებთ. სპორტაიმი დღეს ამით დასრულებულია. ზუსტად ერთ კვირაში შევხვდებით რუსთავ ორის გამის ეთერში. ნახვამდის.